ფილიპ ჰენრი დონა მეთიუ სენ ლორენი. მოდის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი სახელი. ფრანგი დიზაინერის ისტორიას, რომელმაც მსოფლიოში სრულიად ახალი ტენდენციები შემოიტანა, ამჯერად ლუკ მოდელსის გოგონები გვიყვებიან. მოდელები, რომლებიც წლების მერე ალბათ თანამედროვე სახეებსაც ჩაანაცვლებენ, სამოდელო და სამსახიობო უნარჩვევებსა უფლებიან. წლის ბოლო გამოსაშვების საღამო კი უკვე მეორე წელია თეატრალიზებული პერფორმანსი სრულდება. შანელის შემდეგ მსახიობმა მარინა საღარაძემ ივ სენ ლორანი აირჩია. რაღაც მარტო გასაგებია, მოდელია და ტანსაცმელი პირველია, ხო, როგორ დადის, როგორ აჩვენებს, მაგრამ ქლიანობაში ეს რაღაც განსაკუთრებით ამ სკოლისთვის არის ეს საჭირო, რომ ისწავლონ, ლაპარაკი ისწავლონ, ურთიერთობა ისწავლონ, ისტორია დიზაინერების. მეგობრობის, პატივისცემის ან თუნდაც პროფესიული ინტერესის გამო ლუკ მოდელსის გამოსაშვებ საღამოზე ბევრ ცნობილ სახეს ხვდებით. ქართულ სელებრიტებს საღამოზე რჩეულიც კი ხავდათ. პატარა მოდელი, რომელსაც საღამო მიხავდა, აშკარად საყოველთაო ყურადღების ცენტრში მოექცა. ცოტა ხანში ცნობილი გახდება უბრალოდ ჩვენ ველოდებით მის გაზრდას. ის არის ჯეს 15 წლის და რო გახდება 17 წლის, მე მას აუცილებლად გავუშვებ პარიზში. რა ვიცი, ძალიან იჭიერი ბავშვი, ეს არის კესო დვალიშვილი. ეს მათთვის არის გამოცდის სახით ყოველი გამოსაშვები ჩვენება, რადგან ესენი სწავლობენ სამსახიობო ხელოვნებას, დეფილეს, ფოტოკამერებთან პოზირებას და ჩვენ ეს ყველაფერი გავაერთიანეთ. კესო ხო თუ არ ვცდები წამყვანი? მე ზოგჯერ დავდივარ მასტერკლასს ვასწავლე, რაღაც ტიპ ისე ვთქვათ ლექციებს ვატარებ ნინოსთან და მახსოვს პირველად რომ მოიყვანეს ეს ბავშვი, თქვი რომ ეს არის ძალიან ნიჭიერი. ძალიან ისეთი მსახიობურია და ძალიან კარგად მიყავდა და ალბათ ტელეწამყვანი გახდება მომავალში ან ცნობილი მსახიობი და. პატარა მოდელს სატელევიზიო კარიერაც უწინასწარმეტყველეს, აღმოჩნდა რომ მისი ოცნების პროფესია სწორედ ჟურნალისტიკა. ბავშვობიდან ანუ მონაწილეობა ესეც საღამოებზე და წინა წელსაც ჩანელის საღამოზე გამოვდიოდი ასე ვთქვა და ვფიქრობ რომ ძალიან კარგი გამოვიდა და კარგი ჩაიარა ამ ყველაფერმა. რამდენი წლის? 13-ის. და პროფესია თუ გაქვს უკვე არჩეული? არ ვიცი, მოდელობა მინდა, მაგრამ ძირითადად შეიძლება ჟურნალისტიც, არ ვიცი ჯერ. სტუმრებს შორის ყოველ წელს გურამ საღარაძეს ხვდებით. მსახიობი ქალიშვილის ნაშრომს გულმოდგინე დაფასებს. მარინა, რამდენჯერ ვიყავი მე რა ამ საღამოებზე? მეორე საღამო. შანელზეც ვიყავი და ისე რა ვარ. ჩვენი მუდმივი, ასე ვთქვათ, კაცი მაყურებელი ვარ. ძალიან ძნელია უცებ ყველაფერი რაინახო, მაგრამ ძალიან კარგი ბავშვები იყვნენ და მაყოფილი ვარ მე და ვულოცავ სულ ყველას. შესაძლოა ფრანგ დიზაინერზე ახალი არც არაფერი გაგვეგო, მაგრამ ფაქტია, რომ ლუკ მოდელსის გოგონებმა სულელი მოდელის სტერეოტიპის ნგრევას ხელი შეუწყვეს. არ არის აუცილებელი მოდელი მხოლოდ საკიდის ფუნქციებს ასრულებდეს. მე პირველად გავესწარი ამგვარ ფეშენ შოუს. ნინოს ძალიან დიდი მადლობა ესეთი საინტერესო დადგმისთვის და ყველა იმ ადამიანს, ვინც მიიღო მონაწილეობა. მე დღეს დავფიქრდი და კიდევ ერთხელ დამწყდა გული, რომ ცხოვრების კანონზომიერება სამწუხარო ძალიან გულდა საწყვეტია, რომ ესეთი გენიოსები როგორც ივ სენ ლორენი, კოკო შანელი, კრისტიან დიორი და ასე შემდეგ არიან, ამ ქვეყნიდან არ უნდა მიდიოდნენ. ძალიან მომეწონა და მართლა ძალიან ისეთი განსხვავებულია. რაც ყველაზე მთავარია ეთქობოდა, რომ ძალიან ბევრი და ძალიან პროფესიონალი ადამიანები მუშაობდნენ ამ საღამოზე, ვულოცავ ნინოს და წარმატებებს ვუსურვი. არც ისაა აუცილებელი, რომ ყველა, ვინც სამოდელო სააგენტოში დადის, მსოფლიო დონის ტოპ მოდელი გამოვიდეს. თუმცა არც ის იქნება ურიგო მიხვრა მოხვრის გარდა გოგონებმა უფრო მეტი მნიშვნელოვანი უნარჩვევები შეიძინონ. ამაზე კი ლუკ მოდელსი და ნინოც კიტიშვილი აქტიურად ზრუნავენ.